Ukrainaში დაღუპული თენგიზ ჭანიას დაკრძალვა დღეს განმუხურში სამხედრო პატივით იმართება. ჭანია რუსი ოკუპანტების სარაკეტო იარიშის 24 მარტს ემსხვერპლა. 48 წლის ჯარისკაცი ავდიევკა მარიინკის მიმართულებაზე უკრაინის შეერაღებული ძალების აზოვის მესამე მოიერიშე ბრიგადის შემადგენლობაში იბრძოდა. ორჯერ დაჭრის მიუხედავად მას ბრძოლის ველი არ მიუტოვებია. ჭანია რუსეთის წინააღმდეგ იბრძოდა აფხაზეთშიც 2008 წლის აგვისტოს ომშიც ის აფხაზეთიდან დევნილი იყო. ჩვენი ჟურნალისტი დავით მანია გვერდდება განმუხურიდან დაპირ ეთერში. დავით გისმენთ. Техтамуна უკრაინაში გმირულად დაღუპული მებრძოლი თენგიზ ჭანია უკვე გამოასვენეს საკუთარ სახლიდან და ახლა მას მიასვენებენ საგვარეულო სასაფლაოზე, სადაც მას სამხედრო პატივით დაკრძალავენ. დღეს აქ შეკრებილები იყვნენ როგორც მისი მეგობრები, ახლობლები, ნათესავები, ასევე რიგითი მოქალაქეები, რომელთაც კარგად გაქვთ გააზრებული თუ რა მნიშვნელობის მატარებელია ახლა უკრაინაში ბრძოლა. მე პირდაპირ ეთერში გაჩვენებთ სწორედ ახლა ამ კადრებს თენგიზ ჭანიას ქართულ გმირს მიასვენებენ ახალ საგვარეულო სასაფლაოზე. როგორც ფორმულას მაყურებელს პირდაპირ ეთერში შეუძლია ნახოს, აქ გაშლილი არის როგორც საქართველოს, ასევე უკრაინის სახელმწიფო დროშები. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ მისი ოჯახის წევრებსა და ახლობლებს, ასევე მის მეგობრებს, რომლებიც მის გმირობაზე საუბრობდნენ და იმ მნიშვნელობაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს ახლა უკრაინაში ქართველების ბრძოლას, რომ ეს არის ბრძოლა არამხოლოდ უკრაინისთვის, არამედ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვისა და დამოუკიდებლობისთვის. და ამის პარალელურად ვხედავთ, რომ თენგიზ ჭანი არის გმირი, რომელიც სწორედ რუსულ კანონს და რუსულ აგრესიას ემსხვერპლა უკრაინაში. როგორც ფორმულას მაყურებელმა იცის, თენგიზ ჭანია რამდენჯერმე იყო დაჭრილი მთელი ამ დროის განმავლობაში, ომის დაწყების პირველივე დღიდან რამდენჯერმე იყო დაჭრილი, თუმცა სამედიცინო დაწესებულებიდან ის მალევე ბრუნდებოდა ფრონტის წინა ხაზზე და იბრძოდა რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ. თენგიზ ჭანია კიდევ ორ უკრაინელ ჯარისკაცთან ერთად რუსი ოკუპანტების იერიშს 22 მარტს ემსხვერპლა. სამწუხაროდ მესამე წელია რუსეთის ფედერაციის მხრიდან უკრაინაზე ღია აგრესია გრძელდება. კვდებიან როგორც მშვიდობიანი მოქალაქეები, ისე სამხედროები. უკრაინელებთან ერთად იბრძვიან ქართველი მოძმეები. სამწუხაროდ დღევანდელ დღეს 62 ქართველია დაღუპული. ისინი ჩვენი გმირები არიან, რომლებმაც თავი გაწირეს უკრაინის დამოუკიდებლობისთვის. ჩვენ აქ მოვედით იმისთვის, რომ პატივი მივაგოთ და უკანასკნელ გზაზე გავოცილოთ ჩვენი გმირი. ყოველს უნდა გვახსოვდეს, რომ მსგავსმა გმირებმა მოიტანეს დღემდე საქართველოს დამოუკიდებლობა და საქართველოს თავისუფლებაც. და ჭანო იყო ერთ-ერთი სწორედ იმ ადამიანგანი, ვინც მუდმივად იბრძოდა საკუთარი ქვეყნის თავისუფლებისთვის და საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. ჩვენ არაერთი საკანონმდებლო ინიციატივა ქონია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ გმირებს და მათ ოჯახის წევრებს საკადრისი პატივი მიეგოთ და ისინი გაუტოლდნენ ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების სტატუს და იმ სოციალურ დახმარებას, რომელსაც მათ სახელმწიფო უწევს. თუმცა მიუხედავად ამისა, არც ერთი საკანონმდებლო ინიციატივა არ განიხილა და არ გაითვალისწინა საქართველოს პარლამენტმა და მე მგონი ამით ყველაფერი არის უკვე ნათქვა. თენგო ჭანიას პირადად ვიცნობდი და ვარ ამით ამაყი და ბედნიერი ნამდვილად და ორ მაგათ ვთქვა, არა მარტო მე ძალიან ბევრ ადამიანს, როდესაც იცნობდი ადამიანს, ვისაც არაფერი გარდა ქართული ინტერესისა და ეროვნული ინტერესისა არ ამოძრავებდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თენგოს სახელი, ბრძოლა, ღვაწლი უკვე დარჩაებდა. რაც შეეხება ნუ ხელისუფლებას, ეს ტრაგედია ცალკე დამატებით ისა, რომ აღარ გვიკვირს. არ მოდიან ჭირისუფლებთან სამძიმარის სათქველადაც კი 9 აპრილს. ფორმულას მაყურებელს შევახსენებ, რომ განმუხურში საოკუპაციო გამყოფ ხასთან ამწოთებში მიმდინარეობს უკრაინაში დაღუპული მებრძოლის თენგიზ ჭანიას დაკრძალვის პროცესი. მას რამდენიმე წუთში სამხედრო პატივით საგვარეულო სასაფლაოზე დაკრძალავენ. ასევე მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში არც ერთი ხელისუფლების წარმომადგენელი, ვგულისხმობ, არც ცენტრალურს და არც ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენელს არ გამოჩენილა ადგილზე. და ასევე მაყურებელს შევახსენებ, რომ თენგიზ ჭანია არის 62 ქართველი მებრძოლი, რომელიც უკრაინაში რუსი ოკუპანტების თავდასხმას ემსხვერპლა. მადლობა, თქვენ ხედავთ კადრს განმუხურიდან, დავით მანია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.